მოგესალმებით ულოცავ ლაბუდეხის მოსახლეობას დამდე 2015 წელს ლამაზი და ძალიან კარგი მომავალი წელი გველოდება წინ 2015 წელი რომელიც იქნება ჩემი აზრით უფრო უკეთესი წელი ლაბუდეხისთვის თითოეული ლაბუდეხისთვის და მინდა უსურვო ყველა ლაბუდეხს ჯანმრთელობა პირველ რიგში ხვალი ბარაკა ოჯახებში სიხარული და ერთობლივად გავიხაროთ 2015 წლის ბოლოს. მე მინდა მოკლე შეჯამება გავაკეთო 2014 წლის პერიოდის. იმ პერიოდის, როდესაც მე შეუდექი მოღვაწეობას ლაბუდეხის მუნიციპალიტეტში. მე მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ბევრი სირთულეები დაგვხვდა ადგილზე გადასაჭრელი, საკმაოდ ბევრი პრობლემა არის დღესაც იგივე მოსაგვარებელი, ამაზე დაწყებული გვაქვს მუშაობა. დამეწმუნეთ დღე და რამე ჩვენ ერთიანი გუნდით, ლაბუდეხის მუნიციპალიტეტის გამგეობა და საკრებულო ფიქრობთ ლაბუდეხის მუნიციპალიტეტის წინსვლაზე და თითოეული ოჯახისთვის სიკეთის მოტანაზე გვინდა ვიზუმოთ. მე მინდა მოკლედ გითხრათ და შევაჯამო 2014 წელს განხორციელებული საქმიანობები. და აგრეთვე მინდა აღვნიშნო, რომ იანვრის თვეში მოვაწყო დიდ შეხვედრა, სადაც მოვიწვევ მოსახლეობას, ჩვეულებრივ მოქალაქეებს, საკრებულოს წევრებს და ყველა დაინტერესებულ ადამიანს, ვისაც ჩაუბარებ ანგარის გამვლილი 2014 წლის მუშაობის შესახებ. აქ მინდა მოკლედ გითხრა, თუ რა გაკეთდა ჩვენს მუნიციპალიტეტში 2014 წლის განმავლობაში. ჩვენ 2014 წლის განმავლობაში ასფალტის საფარით დავაგეთ 18 კილომეტრი მანძილი. მოხრეშე 41 კილომეტრი მანძილი, ეს იყო სოფლებში ძირითადად ინდურისკენ მისასვლელი გზები, შიდა გზები. გავაკეთეთ 4 ჭაბურბილი, საიდანაც მოქალაქეებს მიეწოდა სასმელი წყალი. 2 წყლის სათავე ნაგებობა მოვაწყეთ. სასმელი წყლის მაგისტრალები გავიყვანეთ 12 კილომეტრის მანძილზე. გაკეთდა სანიაღური არხები 4 კილომეტრის მანძილზე. საბავშვო ბაღები, 17 საბავშვო ბაღი ჩაუტარდა რეაბილიტაცია. ზოგს ნაწილობრივ, ზოგის დავამთავრეთ. ამბულატორია მოეწყო, 2 ამბულატორია. საწყავი არხები 26 კილომეტრის გაყვანილი იქნა. გაიხსნა ახალი არქიმედეს პოლიკლინიკა. გაკეთდა ხიზა გურგენიანის დამაკავშირებელი ხიდი და იმავე ხიდთან მოეწყო ნაპირსამაგრი კაბიონი. გაიხსნა ახალი სასაზღვრო პუნქტები. მოეწყო საქართველოს ქუჩაზე გაზონები. იცით თქვენ აგრეთვე ქალაქ ლაბუდეხში გაკეთდა სანიაღური არხები, რომელიც ასევე მასშტაბური პროექტი იყო. ეს არის იმ ნაწილი ჩამონათვლისა, რაც გაკეთდა. 2015 წელს უფრო მეტ ფართომასშტაბიან სამშოებს გეგმავთ. თუ 2014 წელს რეგიონალური პროექტებიდან ლაბუდეხის მუნიციპალიტეტზე გამოყოფილი იყო 1.9 მილიონი, ჩვენ წინასწარი კონსულტაციებით შევათანხმეთ, რომ მინიმუმ 2.5 მილიონი გამოიყოფა 2015 წელს ლაბუდეხის მუნიციპალიტეტისთვის. ეს იმას ნიშნავს, რომ უფრო მეტი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდება. ჩვენ გვაქვს პროექტები მომზადებული, 18 პროექტის განხორციელებას ფიქრობ, რომელიც გაწევილი გვაქვს დაახლოებით 2.8 მილიონზე. ეს არის სხვადასხვა სოფლებში სასმელი წყლების გაკეთება, ეს არის სხვადასხვა სოფლებში გზების გაკეთება, ეს არის სხვადასხვა სოფლებში საბავშვო ბაღების გაკეთება და ასე შემდეგ. ნაპირსამაგრი სამუშაოები ასევე ჩასმული სხვადასხვა სოფლებში მდინარეებს. გვაქვს ამის გარდა გათვლილი კიდე სხვადასხვა სოფლის ხარდაჭერის პროგრამა, იცით თქვენ, რომ დაიწყება და როგორც ჩარშან 2014 წელს, ასევე 2015 წელს დაგეგმილია 1 მილიონი ლარი სოფლის ხარდაჭერის პროგრამით დაფინანსება სხვადასხვა პროექტების, რომელსაც თვითონ მოსახლეობა აირჩევს სოფლებში.
amaze tebelulis tveshi krebebi ikneba da me qela krebaze vapireb dasrebas da shercheas mosakhleobas da entat im sajirboroto sakitkhebis romelis mere unda gadauchalot da gadauchvitot aseve icit rom 2015 qlis tsentralur byudzhetshi ukve gathvalisnebulia da labudetshi ashendeba akhali justitsiis sakhti romelsats amdeni khania mokhalakhebi elodebia აგრეთვე სოფელ კაბალში გაკეთდება იუსტიციის სახლი, რომელიც იქნება შედარებით მცირე მასშტაბიანი, მაგრამ ასევე ის სერვისები, რაც ქალაქ ლაბუდეხში არსებულ იუსტიციის სახლს ექნება, ანალოგიური სერვისები ექნება სოფელ კაბალში ამ იუსტიციის სახლს, რომელსაც არქმევენ სოფლის სახლებს. აგრეთვე დაწყებული გვაქვს მუშაობა სხვადასხვა პროექტებზე, მაგალითად სოფელ თელაზე. Ici თქვენ არის ძალიან ცუდი გზა, რომელიც დიდ ბაზართან არის დამაკავშირებელი, რაზეც მიმდინარეობს მოლაპარაკებები და იმედი გვაქვს მალე დასრულდება წარმატებით და ეს გზაც გაკეთდება, რომლის დაახლოებით ღირებულობა 1.9 მილიონია. აი ეს არის ის დაახლოებით პროექტები, რის განხორციელებასაც ვაპირებთ. Ერთი მნიშვნელოვანი რაც განსხვავება იყო წინამდელი პერიოდისგან არის ის, რომ ჩვენ პრიორიტეტად ავირჩიეთ სოციალური საკითხები, საბავშვო ბაღები. Და მინდა გითხრათ, რომ როგორც არასდროს წელს ფართო მასშტაბით განხორციელდა საბავშვო ბაღების შეკეთება, ასევე იმ სერვისი, იმ სანიტარულ-ჰიგიენური ნორმების მოწესრიგება, რომელიც აუცილებელია საბავშვო ბაღებში. Მაგალითისთვის გეტყვით, რომ ყველა საბავშვო ბაღისთვის შეძენილი იქნა მაცივრები, რომლებიც აუცილებელია ნორმალური პირობებისთვის, რათა პროდუქტი არ გაფუჭდეს. Აგრეთვე ვცდილობ ჩვენ გავაკეთოთ ისე, რომ ყველა საბავშვო ბაღში იყოს დაცული სანიტარულ-ჰიგიენური ნორმები, იყოს სველი წერტილები მოწესრიგებული და ასე შემდეგ. Ეს არის მოკლედ, რის თქმაც მინდოდა, მე მინდა თითოეულ მოქალაქეს მიმართო, რომ იყვნენ ხნედ, იყვნენ კარგი მომავლის მოლოდინში და დარწმუნებული იყავით, ჩემო კეთილო და ტკბილო ლაბუდეხელებო, რომ მომავალი წელი იქნება ლაბუდეხის მუნიციპალიტეტისთვის ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი, ერთობლივად ამ ნაბიჯს გადავდგავთ და ერთობლივად დიდ პრობლემებს მოვაპარებთ. ამიტომ მინდა ყველას გულითადათ მოგილოცოთ 2015 წელი, ყველა ოჯახში მინდა რომ იყოს სითბო, ყველა ოჯახი მინდა იყოს განათებული, გამთბარი, ყველა ოჯახი მინდა იყოს ხვავითა და ბარათით სავსე და იყოს ხიმილიანი და კარგი სახე თითოეულ ოჯახში. გილოცავთ ყველას და წარმატებებს გისურვებთ.